Pleasure seeing you. Nice to see you again. Absolutely. I'm just catching up with you. Yes. Thank you very much for your service and for the good work. You're very მისი ხარდაჭერი და მისი უშუალო თანამონაწილეობით საკმაოდ გაღმავდა ქართულ ბრიტანული თანამშრომლობა, განსაკუთრებით ეს ეხება პროგრამებს, რომელიც დაკავშირებული იყო სამოქალაქო სამხედრო სექტორის მიმართულებით ურთიერთქმედებასთან და სამხედრო და სოციალურ დაცულობასთან. მე ძალიან გულიმწყება, რა თქმა უნდა, რომ ბატონმა სტივენმა დაამთავრა თავისი ამთავროს თავის სამსახურს, თუმცა ნამდვილად ეკუთვნოდა ეს ჯილდო, ნამდვილად ეკუთვნოდა თავდაცვამსჯილდო და შეღებძალდა მსგავსი ჯილდო მას და იმედი გვაქვს, რომ მომავალში, რა თქმა უნდა, ჩვენი გზები ალ ნამდვილად გადაიკვეთება, მან ნამდვილად ბევრი გააკეთა ქართულ შეღებძალებისთვის. Between our bilateral relations between საქართველოსა და გაერთიანებულ სამეფო შორის ორმხრივი თანამშრომლობის ფარგლებში საქართველოსი 4 წელი ვიმუშავე. გაერთიანებული სამეფო რა თქმა უნდა მხარს უჭერს საქართველოს ნატოში გაწევრიანებას. როგორც სამოქალაქო პირმა მინდა აღვნიშნო, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, როცა სამოქალაქო და საქართველოს შეიარაღებული ძალების სამხედრო პერსონალი თავდაცვის საკითხებზე ერთად მუშაობენ. მე საქართველოს თავდაცვის სამინისტროს სამოქალაქო ოფისთან და სამხედრო პირებთან საკმაოდ ნაყოფიერად ვითანამშრომლობ. ქართულ მხარეს დასახ ული ამოცანების გაუმჯობესებისა და უფრო ეფექტურად განხორციელების მიზნით უწევდი დახმარებას.